ერნულ სკრინინგ ცენტრსა და ევექსის ჰოსპიტალებს შორის თანამშრომლობით დაიწყო სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული კიბოს უფასო გამოკვლევები რეგიონებში. სკრინინგ ცენტრის წარმომადგენლებმა უახლესი ტექნოლოგიური აპარატურითა და მაღალ კვალიფიციური სამედიცინო პერსონალით ხაშურის ჰოსპიტალის ბაზაზე ძუძუს უფასო გამოკვლევები ჩაატარეს. მოსახლეობა საშუალება ჰქონდა დაავადებათა სკრინინგის პროგრამის ფარგლებში ხაშურის ჰოსპიტალში საშვილოსნო სკალისა და სხვილი ნაწლავის კიბოს უფასო სკრინინგული გამოკვლევები ჩაეტარებინა. Programit გათვალისწინებული სერვისების მიწოდება ხორციელდება გეოგრაფიული და ფინანსური ხელმისაწვდომობით ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ქალბატონებს შესაბამისი ასაკობრივი კატეგორიით შეუძლიათ მომსახურება მიიღონ სახლთან ახლოს უფასოდ ეროვნულ სკრინინგ ცენტრსა და ხაშურის რეფერალურ ჰოსპიტალს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში მიმდინარეობს და ითვალისწინებს ხაშურის მუნიციპალიტეტის მოქალაქეებისთვის კიბოს სკრინინგის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში უფასო გამოკვლევებს. ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი მოსახლეობისთვის, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე განსაკუთრებით ქალბატონებისთვის, ვინაიდან მათ შეუძლიათ მობრძანდნენ და მაღალ კვალიფიციური სპეციალისტების მომსახურება მიიღონ სრულიად უფასოდ. ეს მომსახურება ადგილზე მიეწოდება ადგილობრივ მოსახლეობას, მათ არ მოუწევთ დედაქალაქში წასვლა.